პირველად ისტორიაში ქართული ეროვნული სამოსი უმსხვილეს ამერიკულ სავაჭრო პლატფორმა Amazon-ზე იყიდება. პლატფორმაზე საკუთარი ნაწარმის გასათავსებლად ფაფანაკმა დიდი გზა გაიარა. როგორც კომპანიის დამფუძნებლები ამბობენ, Amazon-ი დაახლოებით 6 თვის განმავლობაში ამოწმებდა პროდუქციის ხარისხს. ბრენდის ინფორმაციით, ქართული ეროვნული სამოსის Amazon-ზე განთავსებას გაყიდვების მნიშვნელოვანი ზრდა მოჰყვა. განსაკუთრებით აქტიური ამერიკის შეერთებული შტატებისა და იაპონიის ბაზარია, სადაც ქართული ეროვნული სამოსზე მაღალი მოთხოვნაა. ფაფანაკი ქართულ ბაზარზე 10 წელზე მეტია ოპერირებს და ეროვნულ კოსტიუმებსა და აქსესუარებს ქმნის. ბრენდს ძველი კულტურული შტრიხები თანამედროვე სამოსში გადმოაქვს. საერთაშორისო ბაზარზე სხვათა შორის ვართ აქტიურად, რამოდენიმე ქვეყანაში გვაქვს ესეთი გაერთიანებული სამუშაო სივრცე, სადაც ქართველი დიზაინერები იყრიან თავს და მათ შორის ჩვენც. და ყველაზე დიდი და ესეთი ნაყოფიერი ნაბიჯი იყო ჩვენი მხრიდან, რომ მოვხდით Amazon-ზე და ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი წარმატება, რადგან ეროვნული სამოსი ზოგადად ამ სივრცეში არ ყოფილა აქამდე და ძალიან დიდი ეტაპები გავიარეთ, დაახლოებით 6 თვე მიდიოდა ჩვენი გამოცდა ყველა კუთხით, როგორც ვთქვათ, შესრულების დონე, ასევე ქსოვილებს ამოწმებდნენ და ნუ აი მსგავსი სირთულეები შეგვხვდა, თუმცა ჩავაბარეთ ყველა გამოცდა და დღესდღეობით უკვე შეგვიძლია, რომ Amazon-ზე ვიხილოთ ეროვნული სამოსი ფაფანაკის სახით.